მარადიული სიყვარულიო, პირზედ რომ გვაკერია ახალგაზრდებს, იმას არ ვფიქრობთ, რომ სიცოცხლე ერთი პატარა ზღაპარია. სიყვარული და ტანჯვა ერთად რა რით თავსდება? უაზროდ კარგავთ დროს უჩვეულოდ, ჩვენი ხილული სამყარო თითქოს აწყდება საზარს, წყალქვეშა კბოდეს, გადაგვარების საფრთხეს რომ უქმნის, წრფელ აზრებს, რისთვის ჩხმალავ და ვმალავთ და გამოგონილს ავდევნები ვართ, ძილი გაგვიკრთა. ოღონდ რისთვის საკითხავია რა გაათენებს ღამეს ნეტავ 21 საუკუნისა, ეს რომ ენახათ ჩვენს დიდ წინაპრებს ქართველი კაცი საყურეს რომ იმშვენებს ყურზე და დგება სკიპტრი სამეფო ჩრდილში, ჰაი გიდიო აღმოხდება მშფოთვარე გულსა. ვაჟაი რარი გვაჟობდა და ქალი ქალობდა, ზოგს ასაცილოდ მოგეჩვენებათ ამაზე ფიქრი, მაგრამ ერთს გკითხავთ, ვის შევასმინოთ, ვით შევასმინოთ, თუ რაც ჯობია თავს ინანული ბოლო ჟამ მწარე დანანებასა, როგორ შევიგრძნოთ დროების სუნთქვა, თუ არ ვიმღერებთ მრავალჟამიერს ერთ დროს თამარის სრემლით ნაშენებს, სამშობლოს ჩვენსას გულს შევაშველებთ, ვით შეაშველა ქვეყნის წარიგმა კაცის ნაცროლ ბერბენკის ტყვიას და წამურთან სამუდამოდ დახუჭა თვალი, ის იქაც გულით ლოცულობს ჩვენთვის, გვიგზავნის უფლის წყალობას ნობას, დედა ღვთისმშობლის წილ მილმისას. აი ხარ ეგენას არ ამხელა გული ჭაბო რას ლაპარაკობ, გაიხარე, აბა რა. ერთი.